მოგესალმებით სარკო სამზარეულოდან, დღეს მინდა შემოგთავაზოთ ებრაული ორცხობილები. შაქარს დავუმატე. ზეთი, წყალი, ფქვილი. შემდეგ დარბილებული კარაქი, ვანილი, სეზამის მარცვლები და მოვზილე ცომი. მოვამზადე ბურთულები და შევაბრძანე გამოსაცხობად ხუმალში. ჩვენი ორცხობილებიც გამოცხვა. ზემოდან სურვილისამებრ შეგიძლიათ მოაყაროთ შაქრის ფხვნილი და სულ ეს იყო. გამოვიდა უგემრიელესი, რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით!